Mișcam ca două acolo. Imedic, au. Colonați. Am fost într-o sală, მდგომარეობა მისი სტაბილურია, როგორც ვამბობ, პარამეტრებიც სტაბილურია, ჰემოდინამიკურიც და რესპირატორულიც. Მოვისმინე მე საუბარი იყო კვებასთან დაკავშირებით, ისე ქალბატონმა გიულინც აღნიშნა და მე მინდა გავაკეთო ასეთი განცხადება. ჩვენ ყოველთვის დღევანდელ დღემდე ვერიდებოდით რაღაც კოლეგების მისამართით მომავალ განცხადებების გაკეთებას. ჩვენ ყოველთვის ვიცავთ კოლეგიალობის პრინციპს, მაგრამ ყველაფერს აქვს საზღვარი. Რაც ამიტომ იძულებული ვარ მე ყველას გასაგონა, მთელი ქვეყნის გასაგონა, თქვენი მსმენელების გასაგონა, რომ თქვა ეხლა ის რასაც ვიტყვი. Რაც აქამდე არ გვითქვა ჩვენ და მინიშნებით ყოველ შემთხვევაში ვამბობდით ამის შესახებ, მაგრამ ეტყობა ვერ გაიგეს ამ ადამიანებმა. Რაც შეეხება კვებას, კვების რაციონთან დაკავშირებით, ეს ყოველთვის რჩება პრობლემად. ყოველთვის იყო პრობლემატური პაციენტის შემოსვლიდან, თუმცა საწყის ეტაპზე პაციენტი ექვემდებარებოდა მკურნალი ექიმის რეკომენდაციებს, მაგრამ შემდეგში უკვე მოხდა აი ამ კალორაჟის შემცირება. მე მიმართავ ორგანიზაცია ემპათიას და მის ხელმძღვანელს პირადად. Ნუ ეთამაშებიან პაციენტის სიცოცხლეს. Გაუფრთხილდნენ პაციენტის სიცოცხლეს. ჩვენი პირველი მთავარი ამოცანა უპირველესი არის პაციენტის ჯანმრთელობაზე ზრუნვა. Მისი მდგომარეობის გაუმჯობესება. ამიტომ ნუ გვიშლიან ამაში ხელს. ჩვენ პაციენტს არასდროს არ დავადანაშაულებთ და ვერ დავადანაშაულებთ ვერაფერში, მაგრამ ფაქტია ის, რომ პაციენტი ასრულებს მათ რეკომენდაციებს. კალორა პირდა გეუბნებით, არაფერზე არ მივანიშნებდი აქამდე. ეხლა ვამბობ ღია ტექსტით. ღია ვამბობ დიახ, კალორაჟი ყველაფერი ეს შერჩეულია, კონსულტირებულია იმ ჯგუფის ექიმების მიერ და შესაბამისად პაციენტი ექვემდებარება იმას. Ანუ ეს არის კალორაჟი. დიახ, ეს არის ის კალორაჟი, რომელიც არის მინიმალური რაოდენობა სასიცოცხლო ფუნქციების შესანარჩუნებლად, მაგრამ არა მისი მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. Tu ara gasauarese blat. Me amitomat cina gamoslobshi tvki rom misi mdgomareoba tu ase gagzeldeba. Sheileba damdzindes tsonashi klebats ikhos. Es adamianebi chasaprebulebi arian rom patsientma gramebi moiklos da amit ar vitsi lamis qizhina shemorton. Konkretuli kveba khom did riskebtan aris dakavshirebuli batoba. Garda amisa es ekheba kvebasats. Es ekheba kvebasats. Es ekheba medikamentebis sherchevitobasats. Tu patsienti garkoul periodchi garkoul medikamentze vars ambobda esets pirdapir vambob. Am organizațiis ექიმების რეკომენდაციით ხდებოდა ეს ყველაფერი ეს ხდებოდა ყველაფერი და ამიტომ ჩვენს ექიმებს ნაკლები საშუალება ეძლეოდა. Მიზანი იყო ის, რომ მოსულიყავით დღევანდელ დღემდე აი ამ მდგომარეობაში და შემდეგ დასმულიყო კითხვა, აი რა გააკეთეთ თქვენ ამ 8 თუ 9 თვის განმავლობაში. Ჩვენ ვიცავდით კოლეგიალობას ყოველთვის და ძალიან ძიმია კოლეგაზე რაიმე დაუმსახურებელი თქვა მით უმეტეს, მაგრამ ქალბატონ ჯიშკარიანი უკვე ყველას ზღვარს გადასცილდა, უკვე უვიცებად მოიხსენიებს კლინიკის ექიმებს, იცით თქვენ ამის შესახებ. მე მეცად გეტყვით,
მე არ ვიცი, თვითონ მე მგონი არის ფსიქიატრი, არ არის ქალბატონი ჯიშკარიანი, პრაქტიკოსი ექიმი. ამიტომ პრაქტიკოს ექიმებს რეკომენდაციებს ის ვერ მისცემს. Curnalobis corecțiaș, verceaereva, veranairat. Ceni echimebi, miuhedavat, ceni echimebi, miuhedavat imisa, garda imisa, uprostura drum, arian, profesor Masalevlebi, samedsu universitetebis, arian practicosi echimebi, da, zalian cargat, ițian dava de bebis martva. Am martvași, heli șemșteli factori, ziritadi rasaris, esaris, empatie și gupi. Ne, ideva, igive, parenteralul pe basan, igive, parenteralul pe basan, dacă au șirebit. Parenteralul pe bazet, pacient mați, oare ganați hadat cu un moisminet, ratul damas vindes moismena, tuiton gișcarian iați hadeb, dar rom, parenteralul pe bazet, arda tam, teba, imitom rom, clinica sara, samis gamot stileba. Clinica Somersat a avut reanimații uligan, opileva, atunci a cam de advocate am trecut de romara, a avut reanimații uligan, opileva. Rogorșeleva, arcondes, parenteral, rucovis, gamostileva. Rogorșeleva, vela reanimatologi, nebismir reanimatologi, romersat gașnia, certificati reanimatologis, aris misi competenția, martos, ratkma unda, parenteral, rucoveva. Es, ragat, cosmosul, galacticuri sau treba. Şeiz leva, gusins tu me, jiscarianis tu smagram, mi-a sarit chentuis, ce ulebriu sang un alu procedura, ce ulebriu rutina, me ce nazeşevta, ce ulebriu rutina. Amitom, ce am caz, uzliere si reanimatologe bijgufi, romlebit zatarian ratfaunda, ai es ce ulebriu procedura si asulon. Amazet pacienti tausic aveps, empatis recomandatii din gaun dinare. Da, es cu amaglat tu tonga nas ganat schada. Այս մոսմեն արավիս արջի դեպա, արավիս արջի դեպա, դեպա ռատ չէ խեպա, ռատ չէ խեպա, դա մեկ իդը մինդա համաս խազի գավուսվարով, ես արիս դիսկրետիտացիա չվենի կլինիկիս, դա արամ խոլո չվենի կլինիկիս, ես արիս դիսկրետիտացիան Am șem tchovași, teba discreditația de me micuirs, im sa mei sunt sa zgodobi znațili, numelți amaze hmasari mahlebs. Erti națili, meore națili, la ce heba. Consultante, dacă și rebit, mem hedolobașin, ca să moțo uli consultate, bi America și Erte Bustate, bi datul Europei, sa amfani cu erne bidan. Cven, gvaps, uțhori ca și rebit, Piradat me, ce mi-a cadem ursac mea nobna ca un dinare, Zalia Nahlo, un cidru ca și rimac. America și Erte Bustate, Sankon Samistin organizație, Tan, Europi Sankon organizație, Tan, n-am duilat, da se pase pe Elia Damian Ebiarian, n-am duilat Tavisi Dargis profesional Ebiarian, Magram Isini, Jelo Ben, Empatii Dan, Mico Debuli, Masalebis, Sapuzvelze, Zilitadat, Tascune, Saketeben, Mi-o debuli sau da. Rami e ce debat? Ești ce înțelegem că argat vicit. Me condap iradat me, agere echla vagi iarăt cu este inașe, iradat me, condas sau bari, înțelegem patru sacem, adamientan, doctor Kobisan, romel țaris Nobelis lauriate, ce înțelegem că hangzilui sau bari condamasan, da me vici, rama sala mi-e ce deboda, mas ce tundați. Ჩამოსვლადე. Ამ ადამიანმა მე მომიყვა მითხა ყველაფერი ეს. Რამდენად დამახინჯებული ფორმით მიეწოდებოდა მას მასალა აქედან გაგზავნილი. Მიზანი რა იყო ამის? Ამაზე თქვენ თვითონ ბატონოს, ექიმები აცხადებენ რომ პარენტერალური ხდება, იმშება იმ შემთხვევაში თუ კრიტიკულია პაციენტი. ერთ რამეს კიდევ ვიტყვი, მომისმინეთ, დავასრულო. Ჩვენ ყოველთვის გამოვდივართ პაციენტის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე. Ჩვენ პაციენტზე ვერ გავბრაზდებით, ვერ გავნაცხენდებით. Ჩვენ პაციენტზე ყოველთვის ვიზრუნებთ. Ჩვენ ყოველთვის პოულობ და არა გვაქვს ჩვენ პრობლემა ვიპოვოთ საერთოდ ენა პაციენტთან. Არანაირი, მე არ ვიცი რაღაც სხვა რაღაც ასპექტებზე ვერ ვიტყვი ვერაფერს, პირადად მე ყოველთვის მიწევს მასთან საუბარი და ადამიანი ყოველთვის კეთილ განწყობით არის კლინიკის და კლინიკის ექიმების მისამართით. Თუმცა იმავე თემას პირველი რაც მე ემპათიასთან დაკავშირებით ვთქვი, ეს არის სრულიად არაეთიკური
მათი პირველი დღიდან შემოსვლიდან ბატონი მიხეილ სააკაშვილი თვითონ იყო მომსწრე თუ რა შეურაცხყოფას აყენებდა ქალბატონი ჯიშკარიანი მის პურნალ ექიმს ქალბატონ თამარს ამის მომსწრე ვიყავი მე და ამის მომსწრე იყო ბატონი სააკაშვილიც რომელიც ძალიან უხერხულად გრძნობდა სხვათა შორის თავს როდესაც ჯიშკარიანს ჰქონდა მისი რაღაც ნერვული თუ სტრესული აშლილობა იმ მომენტში და ბატონმა სააკაშვილმა ითხოვა ხოვა რომ ამასთან ყურადღება არ მიგვექცია და არ გავგვემახვილებინა ჩვენ გავითვალისწინეთ ეს თხოვნა მაგრამ კიდევ ამბობ ყველაფერს აქვს საზღვარი ჩვენი მიზანი მთავარი არის ბატონ სააკაშვილზე და ყველა პაციენტზე ზრუნვა და კიდევ ერთი რაც მთავარი და მნიშვნელოვანია აი ეს მუხარებთან დაკავშირებით მე ვახსენე რომელიც გრძელდება რა თქმა უნდა ესეც დამსახურება არის ამ ემპათიის, იმიტომ რომ ადამიანები ინფორმაციას იღებენ ძირთად ამადგან, რომ ექიმები ცუდად კურნალობენ, ექიმები არაადეკვატურად კურნალობენ, აი ეს მუსირებს ადამიანებში. აი ამიტომ თქვი მე ეს ეხლა ისეთ კითხვას მისვა პაციენტი რომელიც იმყოფება კლინიკაში რა თქმა უნდა კლინიკა არის ყველაფერზე პასუხისმგებელი მე ჩემი საქმეში ვიყავი